განცხადება სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა კულტურის ministris პირველმა მოადგილემ მარინე მიზანდარმა. ის ამ წუთებში ცხდება ჟურნალისტებს და აკეთებს განმარტებებს ამ თემასთან დაკავშირებით, როგორც ministris პირველი მოადგილე აცხადებს, არ მოხდება რაბათის ციხის დაანგრევა, საუბარია მხოლოდ იმ ხარვეზების გამოსწორებაზე, რომელიც მოხდა ამ კულტურული და ისტორიული ძეგლის აღდგენის დროს. მარინე მიზანდარი განმარტავს იმასაც, რომ საქმე ეხება ხელშეკრულებას, რომელიც გულისხმობს ორ ქვეყანას შორის კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის დაცვას, საჭირო ამ დოკუმენტის დროულად გაფორმება იმისთვის, რომ სულ მალე დაიწყოს ოშკისა და იშხანის რესტავრაციაც და სწორედ აქედან გამომდინარე, როგორც მარინე მიზანდარი აცხადებს, აუცილებელი იყო ამ ხელშეკრულების დროულად გაფორმება და ამ მოტივით მიმართა სწორედ მთავრობამ, კულტურის სამინისტრომ და საგარეო უწყებამ პრეზიდენტის ადმინისტრაციას. Избралდება, თქვათ, одна სასაცილო ჩანს დღესდღეობით, რომ ჩვენ, თქვათ, რაღაცას ვანგრევთ ან ვაქცევთ, პირიქით, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმ ხარვეზებს ვასწორებთ, რომლებიც დაუშვებელია, რომელთა, თქვათ, დღეს ასე დატოვება დაუშვებელი იქნებოდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მეთოდოლოგიის გათვალისწინებით, იმიტომ რომ არსებობს ძეგლთა დაცვითი მეთოდოლოგია, არსებობს ძალიან მკაცრი ნორმები და სტანდარტები რესტავრაციისა, რომლებიც დაცულ უნდა იქნას ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერი ეპოქის ძეგლზე მუშაობისას. Და სწორედ ეს სტანდარტები და ეს მეთოდოლოგია იქნა დარღვეული, იმიტომ რომ სამუშაოები ჩატარდა სწრაფად, დაუფიქრებლად, არათანმიმდევრულად და ამიტომ ახმედიეს მეჩეთზე, ვთქვათ, ნაცვლად ძველი პირვანდელი ცხაურებისა გაჩნდა რაღაც იაფასიანი ცხაურები, ნაცვლად ტყვისფრისა, რომელიც იყო პირვანდელი, ანუ ფერი გუმბათისა, გაჩნდა რაღაცა გაურკვეველი ოქროსფერი, სრულიად მიუღებელი და არამართებული და ამიტომ თურქეთის მხარეს სწორედ შენიშვნები ჰქონდა ამის თაობაზე, ნაწილი ამ შენიშვნებისა ჩვენ გავითვალისწინეთ და ჩავხდეთ ამ ხელშეკრულების ტექსტში. რაბათი არავითარ შემთხვევაში არ დაინგრევა და ვერ დაინგრევა, იმიტომ რომ რაბათის ტერიტორიაზე განლაგებულია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, მათ შორის აჰმედიეს მეჩეთი და იგივე აჰმად ფაშას მიერ აშენებული მედრესე. ეს არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლი მე-18 საუკუნის ოსმალური არქიტექტურის. Დაიწყება თუ არა რაბათის კომპლექსის რესტავრაცია, ამ თემაზე ჯერჯერობით განცხადებები არ კეთდება. რაც შეეხება თავად კომპლექსის დირექტორს, ის განმარტავს, რომ ინფორმაცია რაიმე სარესტავრაციო სამუშაოების განახლების შესახებ მას ამ დრომდე არ აქვს. ასევე ის განმარტავს იმასაც, რომ რაიმე ტიპის სამუშაოების განახლების შესახებ ინფორმაცია მას არც კულტურის სამინისტროდან და არც საგარეო უწყებიდან არ მიღია. ეს არის სრულიად მემედა ბოდიში მოვიხადო ქართული საზოგადოების წინაშე, მაგრამ ეს არის ბოდოა, ისევე როგორც ბოდავდა ვანო მერაბიშვილი, ასევე უკვე იწყებს ბოდოას მიხეილ სააკაშვილი. აგონიაში არიან, ვერ ხვდებიან უკვე სადა რა კუთხეს მიასკდნენ. მათთვის სამცხე ჯავახეთი იყო და არის თვითონ ხელმოსაკიდი, მაგრამ ესე აღარ იქნება, მე მინდა უთხრათ, იმიტომ რომ ჯანსაღ ძალას ვერავინ ვერ გაიქცევა. ეს არის სრულიად ბოდო. არანაირი, თქვენ ნახეთ, მე მგონი დაათვალიერებლად, არანაირი ეგეთი რამე არ გერგმენ. რაბათის კომპლექსის განახლების შესახებ უკვე კონსულტაციები გაგრძელდება თურქეთში, მას შემდეგ რაც საქართველოს პირველი პირი გაემგზავრება ოფიციალური ვიზიტით ჩვენს მეზობელ სახელმწიფოში და როგორც პრეზიდენტის პრესპიკერმა დღეს განმარტა მიხეილ სააკაშვილი, შეხვედრების დროს ამ თემებსაც შეეხება და სავარაუდოდ განცხადებები და განმარტებები სარესტავრაციო სამუშაოების შესახებ თურქეთშიც გაკეთდება. არის და შესაძლებელია თქვენ ჩემო. დოკუმენტი არის გრიფით ფრიად სასტრაფო და შეეხება ქართული და თურქული ძეგლების დაცვას ორი ქვეყნის ტერიტორიაზე. ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც შესაძლებაც მე საუბრობ და გაგაცნობთ რამდენიმე მნიშვნელოვან პარაგრაფს ამ დოკუმენტიდან. საქართველოს მხარე თურქეთის რესპუბლიკის ექსპერტების მონაწილეობით საქართველოს ტერიტორიაზე არსებული ოსმალური მემკვიდრეობის უძრავ ძეგლებთან მიმართებაში განახორციელებს შემდეგ სამუშაოებს. მე-18 საუკუნეში აჰმედ ფაშას მიერ ახალციხეში აგებული აბანოს კომპლექსის რესტავრაცია. მე-18 საუკუნეში აჰმად ფაშას მიერ ახალციხის ციხეში აგებულ მეჩეთსა და მედრესეზე 2012 წელს წარმოებული სარესტავრაციო სამუშაოებისას დაშვებული ხარვეზების გამოსწორება, გუმბათის ფერის შეცვლა, გუმბათის არსებული ოქროსფერი საფარის ტყვიის ფერის ჩანაცვლება, პირვანდელი რკინის ხაურების დაბრუნება, ნაგებობების გარშემო სადრენაჟო სისტემის შემოწმება და საჭიროების შემთხვევაში მოსაპირკეთებელი მასალის გაუმჯობესება. შემდეგი პუნქტი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი და ყურადღსაღებია, ქართული მხარე ვალდებულებას იღებს გამოიტანოს მეჩეთის შიდა სივრცე.
ძვრციდან ჯვრის გამოსახულებიანი შუა საუკუნეების ქვის რელიეფები, რომლებიც ექვემდებარება ადგილ მონაცვლეობას. Ჩვენს გაკვირვებას იწვევს ერთი მხრივ დრო, როდესაც მთავრობა შემოდის მოლაპარაკების ამგვარი ინიციატივით, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რამდენიმე დღეში იგეგმება პრეზიდენტის ვიზიტი თურქეთის რესპუბლიკაში. Გაკვირვებას იწვევს შეთანხმების ტექსტიც იმის გათვალისწინებით, რომ პრეზიდენტის ვიზიტამდე ჩვენ ვერ ხედავთ ამ პროცესის დაჩქარების აუცილებლობას, სამწუხაროა, რომ ამ ტიპის გადაწყვეტილებების მიღება ხდება ყოველგვარი კონსულტაციების გარეშე. Ფიქრობთ, ეს რეალურად ნიშნავს დღევანდელი რაბათის ციხის განადგურებას, რომელიც ერთ-ერთი მთავარი კულტურული და ტურისტული ცენტრი ამ ტერიტორიაზე და წარმოადგენს მესხეთის სიამაყეს. Ეს ნიშნავს იმას, რომ წყალში ჩაიყრება იმ ათასობით სპეციალისტის შრომა, რომლებმაც წინა წლებში აღადგინეს და საქართველოს დაუბრუნეს ეს უმნიშვნელოვანესი კულტურული და ისტორიული ძეგლი. Სურს კარგი ურთიერთობა თურქეთის რესპუბლიკასთან. ალბათ გახსოვთ, რომ ჩვენს ტერიტორიაზე თურქული ძეგლების დაცვისა და რესტავრაციის ინიციატორებიც ვიყავით, მაგრამ საქართველოს მთავრობის დღევანდელი შეთავაზება არის სულ სხვა რამ. Ეს არის ძალიან სახიფათო და მიუღებელი ჩვენი ქვეყნისათვის, რასაც საქართველოს პრეზიდენტი არასდროს დათანხმდება. ჩვენ ვთხოვთ საქართველოს მთავრობას ამ საკითხთან დაკავშირებით საჯაროდ გააკეთოს განმარტებები. პრეზიდენტს მიეჩნია, რომ ეს არ არის საიდუმლო და დახურული მიმოწერის თემა. ეს არ არის საქართველოს პრობლემა, ეს არის იმ ტენდენციის გაგრძელება, რომელსაც ბოლო პერიოდში ვხედავთ და ვისმენთ. მიწასთან გაასწორონ და გაანადგურონ ის, რაც ბოლო წლებში საქართველოში აშენდა და გაკეთდა.